House Greyjoy ვესტეროსის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი და დაუნდობელი საგვარეულოა Game of Thrones-ის სამყაროში. ისინი ცხოვრობენ რკინის კუნძულებზე, ცივ, კლდოვან და ქარიან მიწაზე, სადაც ადამიანები ბავშვობიდანვე ბრძოლასა და ზღვის ცხოვრებას სწავლობენ. Greyjoy-ები საკუთარ თავს ნამდვილ რკინის ხალხს უწოდებენ და სჯერათ, რომ ძალის გარეშე ადამიანი არაფერს ნიშნავს. მათი დევიზია We do not sow, ეს ნიშნავს, რომ Greyjoy-ები არ ამუშავებენ მიწას და არ ქმნიან სიმდიდრეს ჩვეულებრივი გზით, ისინი ყველაფერს ძალით, ძარცვითა და ომით იღებენ. სწორედ ამიტომ ვესტეროსის სხვა სახლები მათ ხშირად მეკობრეებად და ბარბაროსებად მიიჩნევენ. სახლის ლიდერი Balon Greyjoy იყო, ამაკი და ჯიუტი მმართველი, რომელმაც რკინის კუნძულების დამოუკიდებლობისთვის აჯანყება წამოიწყო. მიუხედავად მარცხისა, ბეილონი არასდროს შეეგუა ვესტეროსის მეფეების მმართველობას. მისი ვაჟი, Theon Greyjoy, ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული პერსონაჟია. ბავშვობაში ის სტარკებთან ძელად იზრდება და მთელი ცხოვრება საკუთარ იდენტობას ეძებს, არის სტარკი თუ Greyjoy. მისი შეცდომები საბოლოოდ მძიმე ტანჯვამდე მიჰყავს, თუმცა ბოლოს საკუთარ ღირსებას ნაწილობრივ მაინც იბრუნებს. Greyjoy-ების ყველაზე საშიში წევრი კი Euron Greyjoy გახდა, დაუნდობელი, ქარიზმატული და თითქმის შეშლილი მეკობრე, რომელსაც ძალაუფლებისთვის ყველაფრის გაკეთება შეუძლია. სერიალში ევრონი ქაოსისა და განადგურების სიმბოლოდ არის წარმოდგენილი. Greyjoy-ების მთავარი ძალა მათი ფლოტია. რკინის კუნძულებს ვესტეროსში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი საზღვაო არმადა ჰყავს. მათი სწრაფი ხომალდები მოულოდნელი თავდასხმებითა და ზღვის ბრძოლებით არიან ცნობილები. ხმელეთზე ისინი სხვა დიდი სახლებივე ძლიერები არ არიან, მაგრამ ზღვაზე Greyjoy-ები ნამდვილ საფრთხედ ითვლებიან. მათი სიმბოლო ოქროს კრაკენია შავ ფონზე, ზღვის სიღრმეების, ძალისა და შიშის ნიშანი. რკინის ხალხის კულტურა მთლიანად ომსა და გადარჩენაზეა აგებული. ისინი თვლიან, რომ სუსტი ადამიანები ვერ გადარჩებიან. House Greyjoy ისტორიაში დარჩა როგორც სახლი, რომელმაც დაამტკიცა, რომ ზღვა შეიძლება ისეთივე საშიში იყოს, როგორც თავად ომი.